ამწუთებში ენერგეტიკის სამინისტროში საგანგებო ბრიფინგი იწყება კახაკალაძე მინისტრის მოადგილეებს არადგენ სამინისტროს ჩვენ პირდაპირ ეთერში. 2002-2004 წლებში ის იყო ამერიკის შეერთებული შტატების მიერ დაფინანსებული პროექტის მონაწილე და მუშაობდა ელექტროენერგეტიკული სექტორის რეფორმის საკითხებზე. შეიმუშავა კანონპროექტი ენერგეტიკის სფეროში დაგროვილი ვალების რესტრუქტურიზაციის შესახებ. მას ასევე გააჩნია გამოცდილება საჯარო სამსახურში მუშაობის და ეს არის 2000 წელს ის გახდა საქართველოს იუსტიციის საბჭოს მდივანი. ასევე 2005 წელს გახდა ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე. 2005-2007 წლებში იუსტიციის მინისტრი. ასევე 2007 წელს ბატონმა გიამ გახსნა პირველი იუსტიციის სახლი საქართველოში და ის გახლა ზუსტად იუსტიციის სახლის ავტორი. ჰყავს მეუღლე და ორი შვილი. არის პატიოსანი ადამიანი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის და ზუსტად ასე მოხდა ამ კანდიდატურების შერჩევა, პროფესიონალიზმი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და პატიოსნება. მე მინდა წარმოგიდგინოთ კარბატონი მარიამ ვალიშვილი, რომელიც იქნება მოადგილე. კარბატონ მარიამს აქვს ძალიან დიდი გამოცდილება, 18 წლიანი გამოცდილება აქვს ენერგეტიკულ სფეროში მოღვაწეობის. ის მუშაობდა სხვადასხვა კომპანიებში, მათ შორის თელასში, ასევე მუშაობდა ნავთობის და გაზის კორპორაციაში და ასევე 1000 წლეულის ფონდ გამოწვევა საქართველოში, რომელიც ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოა. და ენერგეტიკული კუთხით მიმართულებებით მუშაობდა კალბატონი მარიამი. ასევე 2008 წლიდან დღემდე ის გახდა სამინისტროში პირველი მოადგილის ადგილი ეკავა. ხავს მეუღლე და ხუთი შვილი, რაც ამდილად მისასალმებელია და მე როგორც ვიცი გაჩერებას არ აპირებს. მინდა ასევე წარმოგიდგინოთ ილია ელოშვილი, რომელიც იქნება მოადგილე. მინდა გითხრათ მის გამოცდილებასთან დაკავშირებით, მას გააჩნია ინფრასტრუქტურული გამოცდილება პროექტების განხორციელებაში, საერთაშორისო ფონდების მართვაში, ენერგოდისტრიბუციაში, ელექტროენერგიის, გაზის და შეჭირხნული გაზის კუთხით. სხვადასხვა დროს ის იყო ხელმძღვანელ თანამდებობებზე და ეს ორგანიზაციები გახლავთ: გაერთიანებული სადისტრიბუციო ენერგო კომპანიის დასავლეთის რეგიონის დირექტორი გახდა, 1000-წლეულის ფონდის ენერგეტიკის ინფრასტრუქტურის რეაბილიტაციის პროექტის დირექტორი, 1000-წლეულის ფონდის აღმასრულებელი დირექტორის მოადგილე, ამერიკული საინჟინრო კომპანიის ტეტრატეკის ჯგუფის ხელმძღვანელის მოადგილე. ხავს მეუღლე და ორი შვილი. ეს არის ის ადამიანები, რომლებიც ჩემთან ერთად გააგრძელებენ მუშაობას ჩვენი ქვეყნის ქართველი ხალხის საკეთილდღეოდ. ძალიან დიდი მადლობა, თუ რაიმე შეკითხვები გექნებათ, ჩვენ მზად ვართ ყველა შეკითხვას ამოწურავი პასუხი გავცეთ. ეს იყო პირდაპირი ჩართვა ენერგეტიკის სამინისტროდან კახა კალაძემ საკუთარი მოადგილეები წარადგინა. პირველი მოადგილე იქნება გია ქავთარაძე, რომელსაც საზოგადოება უკვე კარგად იცნობს, მას რამდენიმე უწყებაში ხელმძღვანელის თანამდებობა ეკავა. კახა კალაძის მოადგილე იქნება ასევე მარიამ ვალიშვილი, რომელიც ენერგეტიკის მინისტრის მოადგილე იყო და ასევე ილია ელოშვილი, რომელსაც ენერგეტიკის სფეროში საკმაო გამოცდილება აქვს.